გაზის პრობლემა სამტრედიაში, ბახტაძის ქუჩაზე მცხოვრებ ოჯახებს სახლებში ბუნებრივი აირი ვერ შეჰყავთ. Ადგილობრივებმა გამგეობას არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ბახტაძის ქუჩის მცხოვრებლები ხელისუფლებას გულგრილობაში ადანაშაულებენ და პრობლემის მიზეზების განმარტებას ითხოვენ. სამტრედიელების კიდევ ერთი პრობლემა ახალი მშენებლობაა. თამარ მეფის ქუჩაზე მცხოვრები ადამიანები მაღაზიის მშენებლობას აპროტესტებენ და ამბობენ, რომ ახალი ობიექტი გზას შეავიწროებს და ადგილობრივებს გადაადგილებაში ხელ შეუშლის. სამშენებლო სამუშაოების გაგრძელების შემთხვევაში ადგილზე მცხოვრებნი გზის გადაკეტვით იმუქრებიან. თამარ მეფის ქუჩის მცხოვრებლებს უკვე შეხვდნენ ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, თუმცა მათ მოსახლეობის პრეტენზიებს აბსურდული უწოდეს. ეს არის არასწორი მოქმედება თავრობის მიერ, გამგეობის მიერ, ჩვენი გამგეობის მიერ. და რატო? იმიტომ, რომ ამას აგერ ვააშენებს, ეს პერიოდი დაიხურება. შედება აფთიაქი და მაღაზია. ძალიან მოხარული მაღაზია. ჩვენ თუ დაგვაზარალებ, ის აფთიაქი, მაღაზია. რა თქვით, ასეთი აფთიაქია, მაღაზია, გიმნისტი. აქ მოვიდნენ, ჩვენ გამოვედით ხალხი, უთხარს და უნდა დაეხიათ. ორი მეტრო ნახევრი. იყო ნათქვამში, მე ნახავ, თქვენთან ერთად შეთანხმება იყო. მიღწეული და 20 სანტიმეტრი ისე გამოწეული აგეთ, გადაწევენ ისე შენებლებს ისაშენებს.